აი ამ ველური მანქანით უნდა წავიდეთ ახლა თრუსოს ხეობისკენ. ეს კი ბატონი ლევანი, ჩვენი თრუსოს ხეობის ელჩი. მზად ხართ? დიახ. ჩვენ მზად ვართ. კარგი, მაშინ დავიწყოთ გადაბარგება, ალექს. დავიძარით თრუსოს ხეობისკენ, უკვე გადავედით უგზოობაზე. და ვგონებ, ისეთი მანქანით წამოგვიყვანა ლევანიმ, რომ სავარაუდოდ ძალიან ცუდი გზები გველოდება წინ. დიახ, დიახ, დიახ. ბევრი წყლები და ბევრი ტალახი. ანუ კარგად გავერთობით. თრუსოს ხეობა მდებარეობს კავკასიონის ჩრდილოეთ კალთაზე, თრუსოს უღელტეხილიდან სოფელ კობამდე. ხეობის უდაბლესი ნაწილი 2000 მეტრია. აქ მოგზაურობა ყოველთვის განსაკუთრებულად მიყვარს. ის ყოველ ჯერზე სხვადასხვანაირია, თავისი მდინარეებით, არქიტექტურული სტილით და მინერალური წყლებით.